და ამ დროს ჩვენთან რა ხდება? აქ ჩვენთან იმ პონზე, როდესაც აქ ქართველებს აუპატიურებენ, ციხეებში აგდებენ, ეკლესიები დაკეტილია და კონცერტებს და დოლგარმონი არის გამართული ქართულ სიწმინდებში, აქ სრული ანშლაგია და ჩვენ რა თქმა უნდა, ესე იგი საპირისპირო განწყობილებებია აზერბაიჯანული ეთნოსის მიმართ ქვემო ქართლში. ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს დღესასწაული ქვეყნის პირველმა პირმა მიულოცა. გიორგი მარგველაშვილმა მოსახლეობასთან ერთად სახალხო მსვლელობაში მიიღო მონაწილეობა. პრეზიდენტის განსაკუთრებული ინტერესი თეატრალიზებულმა წარმოდგენამ დაიმსახურა, რომელიც გაზაფხულის ბუნიაობის დაწყებას უკავშირდება. სცენაზე ადგილობრივმა მსახიობებმა ცეცხლის სტიქია განასახიერეს და მის სტუმრებს შთამბეჭდავი შეუაჩვენეს. ზეიმში ჩვენ ვერთიანდებით ერთად, ერთ ძლიერ ოჯახში. მარნეულში იმყოფებოდა მთავრობის მეთაურიც აზერბაიჯანელ მოსახლეობას ახალი წლის დადგომა გიორგი კვირიკაშვილმა სპეციალური სცენიდან მიულოცა და სიტყვით მიმართა. მარნეულში პრემიერ-მინისტრთან და პრეზიდენტთან ერთად მინისტრთა კაბინეტის წევრებიც იმყოფებოდნენ. ჩემო დებო და ძმებო, გილოცავთ ნოვრუზ ბაირამის დღესასწაულს, გილოცავთ ახალ წელს, სიცოცხლის, სიხარულის, განახლების დღესასწაულს, ნოვრუზ ბაირამის მუბარეკოს. მას შემდეგ რაც ჰერეთი შევიდა ჯერჯერობით არის აზერბაიჯანის შემადგენლობაში, ისტორიას არ ახსოვს, ქვეყნის პირველი პირი აზერბაიჯანის ჩასულიყო ჰერეთში და მიელოცოს გიორგობა იქაური ქართველობისთვის. და აი ეს არის სტანდარტი და მეგობრობა. თუ ჩვენ ყოველ წელს ჩვენი პირველი პირები, ხა ამ შემთხვევაში კვირიკაშვილი წარმოგიდგინეთ, თორე კვირიკაშვილიც მიდიოდა ბახტაძეც და ყველა ნებისმიერი პრემიერი ჩადის, როდესაც ამ რელიგიური დღესასწაულებია და ულოცავს აზერბაიჯანელებს თავიანთ რელიგიურ დღესასწაულებს. ერთხელ ხო შეიძლება ჩასულიყო ალიევი, ან ალიევი თუ არა, რანგით მეორე, მესამე პირი ქვეყნისა და მიელოცა ქართველებისთვის გიორგობა. არა, მეგობრებო, ეს არ ხდება. და ჩვენ სამაგიეროდ რას ვაკეთებთ? ესე იგი, პირიქით, ქვემო ქართლში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სოკარი, რომელიც არის აზერბაიჯანული სპეცსამსახურის ერთ-ერთი წარმომადგენელი საქართველოში. ეს არის კომპანია, რომელიც ნავთობ კომპანია, მაგრამ მას გაცილებით სხვა უფლებები აქვს. მე მაგალითად მომაწონდეს ინფორმაცია, აი ჯავახიშვილის უნივერსიტეტში აზერბაიჯანულ კათედრაზე როგორ ეუნება, ესე იგი, მათი ლექტორი ქართულ აზერბაიჯანელ სტუდენტებს, რომ აი რაღაცა ბუკლეტებიც დაარიგეს და ეუნებიან, რომ ეს ქვემო ქართლიო არის, თქვენიო, იცოდეთო, აზერბაიჯანის ტერიტორია არის, უბრალოდ ამ წუთას არის საქართველოს შემადგენლობაშიო. სოკარი, ესე იგი, შეიძლება რაღაცა ახორციელებდეს, მაგალითად სპონსორულ საქმიანობას, არის მაგალითად ფეხბურთის ფედერაციის სპონსორი, მაგრამ ყველაზე მეტი დაფინანსება, ყველაზე მეტი, ესე იგი, ფულის ჩადება არის ქვემო ქართლში. ეხლა მე არ გამიგია, რომ იმერეთში ვინმე სკოლა გაერემონტებინოს, ან რაღაცა აეშენებინოს სოკარს. ეს ხდება ქვემო ქართლში სპეციალურად და ქართული ხელისუფლება იმის მაგივრად, რომ ქვემო ქართლში სილობდეს, დაბალანსების პოლიტიკა ქონდეს, რომ იქ ქართველებიც იყვნენ, ან ქართველობა, რომელიც არის ცირე მასშტაბებში და ძალიან მძიმე მდგომარეობაში, რაღაცა ხელი შეუწყოს, პირიქით იქ რაღაცა. ეხლა ჩემთვის გაუგებარია, რატო უნდა იყოს მაგალითად ქვემო ქართლში ქართულ-აზერბაიჯანული რაღაცა ცენტრი. რა საჭიროა ეს, იყოს ქართული ცენტრი? რატო, ესე იგი, ჩვენ რატო ვაღვივებთ ჩვენ თვითონ რაღაცა გარკვეულ სხვადასხვა მეთოდით და სხვადასხვა გზებით იმას, რომ რაღაცა შევიტანოთ იქ რაღაცა სეპარატიზმის ნიშნები, რომელსაც დროთა განმავლობაში ჩვენ ხედავთ და ამის კონკრეტულ ფაქტებს წარმოგიდგენთ მე. ბარნეულში დღეს საქართველოს აზერბაიჯანელთა ინტეგრაციის ცენტრი გაეხსნა. პროექტი აზერბაიჯანის დიასპორის კომიტეტის მხარდაჭერით განხორციელდა. ცენტრის გახსნა სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი, ასევე აზერბაიჯანის დიასპორის კომიტეტის ხელმძღვანელი. პარლამენტარები, აზერბაიჯანისა და თურქეთის ელჩები და ქვემო ქართლის გუბერნატორი დაესწრნენ. ინტეგრაციის ცენტრი მრავალი მიმართულებით იმუშავებს. ადგილზე განთავსდება სპორტული და საგანანათლებლო წრეები. ახალგაზრდები ქართულს, ინგლისურს, ზოგად უნარებს, საქართველოსა და აზერბაიჯანის ისტორიას უფასოდ შეისწავლიან. პირველ რიგში საქართველოში პარტნიორებს უხდი მადლობას მხარდაჭერისთვის. ჩვენ როგორც დიასპორის კომიტეტი, ჩვენი ყურადღების გარეშე არჩევიან აქ მცხოვრები აზერბაიჯანელები. ჩემი დღევანდელი ჩამოსვლის მიზანი არის ამ ცენტრის გახსნაში მონაწილეობა. ამის გარდა ძალიან სასარგებლო დადებითი შეხვედრები გაიმართა პრემიერ-მინისტრთან.
Mai mas chiar uite că iar obțin ne ca Azerbaidjanele bii. Rogorcim dimem dgomare obașia, cartole bii, hereci, își am dimem dgomare obaș ciavac enot magram. Ragața sudi procese bii, romesat zauk, dagi gmili, vigat suigat seps, ima saruna șeut, cot hei, dar unda i posese ragața cartul Azerbaidjanului, ce te irasa ce ruies. I ho sa cartulus mokala, ce da ceoșia, ragați șemot ana i kide. I sa cartulua tu Azerbaidjanului, ori sahel deba, i im regioși.